უი, გამარჯობა. ჩამოვედით ჩინეთიდან. ეხლა მე და მამა მივდივართ ბათუმში და სასწაული ქარია, ამიტომაც უნდა გავიქცე მანქანაში. შემოვედით ვენდისში, დანკინში და საბვეიში. ვენდისში ვიყიდე რაღაცეები, მან სანამ მზადდება ჩემი შეკვეთა, მანამდე შევალ მაღაზიაში. ამ მაღაზიაში რისი ყიდვა მინდა მართლა რომ ვთქვა, მეც კარგადაც არ ვიცი, მაგრამ რამეს ვიყიდე. ისა სირკა-სიჭკის მოძებნა მინდა ძალიან. სადაა სირკა-სიჭკა? აი. ბამბის ნაყინი ხო არ არის, ხო არა არ მინდა. ყველი სად არის ყველი? ვა რა კაი, აუ ეს მინდა. აი ამას ვიყიდი. არ მინდა. სირკა-სიჭკა არ მინდა. ეს ხო იცით, რომ უნდა დაბრტყელო და ფორმა რომ მისცენ. აი ის არის. ესეთი ზუსტად ესეთი იყო დუბაიში, რომ ვიყავი იქ ვყიდულობდი. ეს კიტრი, იცით? ძალიან მწარეა. არ მინდა ხა მწარის ხასიათზე არ. ზუსტად ესეთები იყო გერმანიაში. რამდენი რაღაც არ გადამიღია. აუ, კევს ავიღებ. 10 ლარი და 41. მთების. მთების. მადლობა. შევიძინეთ და ეხლა ვნახავთ ჩვენი შეკვეთა მოვიდა თუ არა. უი. აი ეს არის ჩვენი 9493. ჩავჯექ მანქანაში და ეხლა მოვკავაკდი. აქ მაქვს პლედი გადაფარებული, თვითმფრინავიდან წამოღებული. აქაა წყალი, ეს ჩემი ჩხირები, რომელიც ვჭამო, ეს მინიონების ზაალთა ტოფტასავი, კევი და ისა კრეკერები. და იქით კიდე ჩემი სათამაშოები არიან. ჩამოვედით ბათუმში, 12 საათი კი იყო, მაგრამ ძალიან მინდოდა ბულაში გამოსვლა და ამიტომაც გამოვედით. უკვე ვსეირნობთ, სანამ სახლში წავალთ. ნახეთ რა ლამაზი განათება. შარშან ესეთი არ იყო. დღე ორი. გუშინ ღამე წვიმდა, რადგანაც არ გამოვიდოდა ეხა ზღვაზე წასვლა, ამიტომაც გადავწყვიტე მაღაზიებში, ჩემი საყვარელი სათამაშოების მაღაზიაში წასულიყავი. უკვე ვუახლოვდებით მაღაზიას და მე მინდა რომ გამოგაცნობინოთ რა ქვია მაღაზიას. ეხლა გეტყვით რამოდენიმე მინიშნებას. ეს სახელი არის პერსონაჟის სახელი მარველიდან და არის ასოცირებული იმასთან, ღამურასთან. თუ გამოიცნობთ რა ქვია? ოღონდ იცოდეთ, მარველის პერსონაჟის სახელია. მგონი ძალიან ბევრი მინიშნება ვთქვი. იცოდეთ, რომ ბათუმზე ვგიჟდები, ამიტომაც შემიძლია ვისეირნო როგორი ამინდიც არ უნდა იყოს. ნუ მზე რა თქმა უნდა ჯობია, მაგრამ ყველაფერი მომწონს. უი, მე უკვე ვუახლოვდებით მაღაზიას, ამიტომაც მოვედით და დავნახო კომენტარიებში, ვინ დაწერა? კი, რამოდენიმე არის. ბევრი სწორი პასუხია. მოკლედ, მაღაზიას ქვია ბეტმენი.. რაღაცეები ვიყიდე ბეტმენში. ეხლა ცოტა ბულბალში გავისეირნებ და მერე სახლში გავალ, დავანბოქსინგებ რეები ვიყიდე. ვერ მოვითმინე, ამიტომაც ჯერ ამოვედით სახლში და ეხლა დავანბოქსინგებ და მერე წავალ ბულვარში. გახსნა არ იქნება, იმიტომ რომ საჩუქრადაა. აი ესეთი სტიჩის ბლოკნოტი, ჩემი მეგობრისთვის გიждდება სტიჩზე. ესეთი სტიჩის კალამი. ესეთი ლესკი დათვის. და ესეთი ერთ წუთს. ერთ წუთს, ერთ წუთს. და ესეთი ფრჩხილები. ეს ყველაფერი ჩემი მეგობრისთვის. და ეხლა კიდე ჩემთვის და და ეხლა ჩემთვის ვიყიდე ესეთი ბლესკი და ჩემი მეგობრისთვისაც ესეთი ბლესკი მეორე მეგობრისთვის. ჩამოვედით ბულვარში. ამინდი ახლა ზღვის არ არის, მაგრამ უბრალოდ ხელს ჩავყვებ ზღვაში. უნდა შევხვდე ჩემს მეგობარს და სანამ მოვა ზღვაში ჩავყვებ ხელს. რამე მაინც ვერ ღირსება ზღვა. აი ეს მოვა. ამას ჩავდებ, ხო? სულ დამისველა ფეხსაც მელივა. რაღაცა ხელს ვერ დავმეგობრდით. აა არა, პირად ჩავ, აბა ეს. ჩემ მეგობართან შევხვდი, ბევრი ვითამაშეთ, თუ ცოტა ვითამაშეთ. ვაფშე არ წვიმს, აი საერთოდ არ წვიმს. უბრალოდ ცოტა გაოფილია კიდე წვიმა არ არის, არ გიგონია. დღეს სამი. გაგიკვირდებათ, რომ დღესაც არ იყო ზღვის ამინდი, მაგრამ სამაგიეროდ ვნახეთ, რომ დღეს ტარდებოდა ცირკი. ამიტომაც ეხლა თქვენთან ერთად შევალთ ბილეთის საყიდლად და მერე დავესწრებით წარმოდგენას. ეხლა შევდივართ ცირკში. ამის პლაკატები ეკიდა ყველგან, მაგრამ მე არც ერთხელ არ წამიკითხია და მერე აღმოვაჩინეთ, რომ ცირკი იყო. აი ესეთი პლაკატები ეკიდა. ეხლა უნდა ვიყიდოთ ბილეთები. ვიყიდეთ უკვე ბილეთები და სანამ დაიწყება, ჩვენ აქ გამოვალთ, ალბათ რაღაცები ჩვენ გიждდებით. ბულვარში რომ მივდიოდით, მე და დედა სულ ვჯდებოდი ერთ სქესზე და მაგას სტაფილებზე რაღაცებს ვყიდულობ და ვაჭმევდი სულ. ძალიან საყვარელი იყო. ეხლა მგონი აღარაა, თუ არის, უბრალოდ სხვა პატრონი ყავს. შპიონირო გოლუბირო. ნა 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 I wish you gonna do. Na na na. აუ, ძალიან საინტერესოა. გამოფენებზე მარტო მე ვგიჟდები? ერთი დღეს და აღარ. I wish you na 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 na. მოქისები. აუ, ტიკტოკში ეს ვიდეოები რო არის, ბებიას რო ის არა აქვს, რაღაც სავარცხელი და ხისგან რო უკეთებენ. Να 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 να. ყველაფერი ძალიან ლამაზია, მაგრამ საღებავებით ახატავენ და საღებავებით რო ახატავენ, მერე რო ირეცხება. ვიკითხავ მაგას რა. უკაცრავად. თქვენ ავეებს ხო ხატავთ? და მერე ესა რო ირეცხება ხო შორდებით ხო? დარეცხვა შეგიძლია 30 გრადუსი, არაფერი არ უნდა, ეს არის მაგარი. აი, ესეთ ლაბუბუს პეჩენიები ვნახე. ოღონდ რომ მეჯობია ცისფერი თუ იასამნისფერი. ჯობია ყირის კერებებს ნაირ-ნაირ ფერებს, რომ ფერს გინდა ამოიჩი ე. ცისფერ C I S F E R I. ანუ იასამნისფერი. მამ ცისფერი მინდა. ტურუდუნ. ანბოქსინგი. თან გვეჩქარება უკვე ცირკში. ანუ ჭამა. და მოდი სათამაშო ბოლოში იყოს. კარტოფილი ფრი და ბურგერი. მეტი არ არის. და მოდით გავხსნათ. 1 2 ერთა, აუ მგონია რომ უცებ ლაბუბუს მაგრამ არ ვიცი რა. რომელი? ვაუ, წითელი, ჩიკი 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 მაგარია. აი ხა გაჩკამბობთ. Pulling up black windows once you go down. You must be crazy if you think that I'ma slow down. Don't wanna hear it talking shit, fuck the drama. Keep it coming, I'ma send you to your mama. Mr. Whip, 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 get the guns out. Dropping bodies in the place till the sun's out. Can't fuck with me, so don't even try. 'Cause when the bullets fly, I'm the last one to die. Pulling up black windows once you go down. You must be crazy if you think that I'ma slow down. Don't wanna hear it talking shit, fuck the drama. Keep it coming, I'ma send you to your mama. Mr. Whip, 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 get the guns out. Dropping bodies in the place till the sun's out. Can't fuck with me, so don't even try. 'Cause when the bullets fly, I'm the last one to die. Pulling up black windows once you go down. You must be crazy if you think that I'ma slow down. Don't wanna hear it talking shit, fuck the drama. You keep it coming, I'ma send you to your mama. Mr. Whip, quick, clip, get the guns out. Dropping bodies in the place till the sun's out. Can't fuck with me, so don't even try. 'Cause when the bullets fly, I'm the last one to die. Pulling up black windows once you go down. You must be crazy if you think that I'ma slow down. Don't wanna hear it talking shit, fuck the drama. You keep it coming, I'ma send you to your mama. Mr. Whip, quick, clip, get the guns out. Dropping bodies in the place till the sun's out. Can't fuck with me, so don't even try. 'Cause when the bullets fly, I'm the last one to die. ეხა ვიყავით დონაში, ვიყიდეთ ნამტვრევი და მე ვიყიდე ორი ბეზე. მარტო მე გვჯდებით სერიო ბეზეებზე? დღე ოთხი. გაგრძელდა ჩვენი ცუდი ამინდები ბათუმში. რამოდენიმე წუთის წინ ვიყავით ბეტმენში. აუცილებლად დავანბოქსინგებ ზევით რო ავალ საჭმელად. და მოვედით გრანდ მოლში. მოდით წავიდეთ. თუ გადააპალეს. თუ გადააპალეს კარგმა ხალხმა. აუ, ქოლგა ხო არ დავტოვო ისე იქ? ამოვედით Big Chef-ში. რაღაცები შევყვეთეთ და როცა მოვა დავაგემოვნებ თქვენთანაც. ეხლა კიდე ბეტმენის ანბოქსინგი. ვიყიდე სკეჩ მარკერები. იმიტომ რომ ჩემები უკვე აღარ ხატავს. ვიყიდე ესეთი ბლოკნოტი, იმიტომ რომ მოსმენელი მაქვს ადრე, როცა ტელეფონები არ იყო, კლასელებს შორის მეგობრობის დღიური იყო. და მეცნიდა რომ ვცადო და ესეთი ორბიზები. წყალში რომ უნდა გადიდეს. თუ რა შევკვეთე, დრო მოვა, აუცილებლად განახებთ. მოვიდა უკვე მთლიანი და შეკვეთა. რა მაგარი პურია. ეხლა აქ რებია, არ ვიცი. მართლა ერთადერთი ვიცი რომ არის პამიდორი, კარტოფილი და ისა ხორცი. აქ გვაქვს კარტოფილი ფრი. მე შევკვეთე ესეთი მოჰიტო და პური. ეხლა დავაგემოვნოთ. პირველს დავაგემოვნებ ამ ხორცს. ერთი, ორი, სამი. გამრიალია. მგონი ცოტა მარილი აკლია. 10-დან 8. უნდა ვიყიდო რაჰატ ვუჰუმი. ოღონდ სწორად როგორ მაგის სახელი არ ვიცი, ლახათ ვუხუმი თუ რახათ ვუხუმი თუ მაგათ რაღაცა. ნა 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 წავედით. ნა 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 აი მოვედით რაჰათ ლაჰათ რაღაცასთან. ეხა ვარდის ალბათ და უკაცრავად ეს რისია? ეს რისია? თურქული ლახათ-ლუხუმებია ესე, ხო. ეს დუბაის შოკოლადის შიგნით არის კატაიფი აქვს შიგნით, ფისტა, შოკოლადი, ნუტელა და ყველაში ხალვა დააქვს. აა. ისა ორეოს აღარ გვაქვს. აი. მაგრამ იმას ჩემი საყვარელი აღარა. კაი. მაშინ. ეხლა აგვიწონიან რახათ ლუხუმებს. აწან რომელი ავიღო, ეს თუ ეს? ეს თუ ეს? მე ვიყო ის ერთნაირად რომ შენ ამოირჭიდე. კაი იყოს. აუ მა ეს ავიღო თუ ეს? კაი. რამდენი სხვა რამე დაგიმატო აქ ნახევარი და კიდე. ეს შევცვალო, ხო? იმ მქონდა დამაგემოვნებინა ერთი რახათ იმიტომ რომ ძალიან გემრიელი იყო. აა რა დებილობა ვთქვი. კაი, მოკლედ. იმ ხალხმა დამაგემოვნებინა ერთი რახათ ლუხუმი, რომ ორ შორის ვირჩევდი, რომელი ამერჩიე და ძალიან გემრიელი რადგანაც იყო, ის ავირჩიე. ეხლა დავაგემოვნებ ყველა რახათ ლუხუმს. დღე ხუთი. სამწუხაროდ ვერ გვეღირსა კარგი ამინდი. ეხლა ვართ საზღვართან, უნდა შევიდეთ თურქეთში, უბრალოდ გადავიდეთ თურქეთში. ეხლა გავივლით საპასპორტო კონტროლს და თურქეთიდან დაგიბრუნდებით. გადმოვედით თურქეთშიც. ეხლა მოვედით მოლში, რომელსაც ქვია ისტანბულ ბაზარი. როგორც ვიცი, აქ უნდა იყოს ადიდასის მაღაზია, ამიტომაც შევედით. ასკრმი, ასკრმი, მამა ირჩევდა ამ ორ ფეხსაცმელს შორის. მე მაგალითად მწვანე უფრო მომწონს. და მგონია რომ მწვანე უფრო ბევრ რაღაცას მოუხდება. ხო, მწვანე უფრო მარტია რა. ვფიქრობ, რომ ესეთი პატარა ჩანთები ყველაზე კომპლექტური იქნება, იმიტომ რომ მოგზაურობისთვის პასპორტი რომ მინდა რომ მე მქონდეს და ესეთ რაღაცეებისთვის მგონი მართლა ყველაზე კაია. არა მარტო მოგზაურობაშიც, არა მარტო მოგზაურობაში, სხვა რაღაცებში ხო გამოვიყენებ. ანუ ახლა კოსმეტიკისთვისაც გზაში ანუ კაბაზეც წავა და შარვალზეც და ანუ ყველაფერს უხდება ჩემი აზრით და ზაფხულის ფერია და მგონი მწვანე არის ყველაზე კაი. არჩევანი მქონდა ეს სამი მომწონდა. ეს ოღონდ ესეთი თეთრი და შავი. მგონი ბევრი შავი ჩანთა მაქვს და არ მინდა. და თეთრს მწვანე მირჩევნია მგონი და ამიტომაც მგონი მწვანე მართლა ყველაზე კარგია. მინდა რომ მოგეყვეთ პატარა ამბავი, ისტორია. პატარა რო ვიყავი, მამაჩემ ამიყიდა ზუსტად იგივენაირი ფეხსაცმელები. აი მამას როგორც იყიდა ეხლა. უბრალოდ მამამ მიყიდა ეგეთი ლურჯი. მე და დედას გვიყიდა წითელი. მართლა ძალიან კაი ხარისხი იყო. მგონი აქვე იყიდა. და მე მქონდა წითელი, დედაჩემს წითელი, მამას ცისფერი. და ძალიან მაგარი იყო. ეხლა ვიყიდე რაღაცა ორი მაიკა. მაისური და დავბაჯბაჯებთ რაღაცებს ვეძებთ. უკვე გვიანია, უკვე ბევრი მიდის, კეტავს მაღაზიებს, მაგრამ შენ მაინც დავდივართ, მაინც დავდივართ. გავჩერდით მაღაზიაში ნაყინის საყიდლად და მე ვნახე ჩემი საყვარელი ნაყინი. ეს თავზე აქვს მწვანე შუშხუნა. საქართველოში იშვიათად თუ იყიდება. და მეორე ვნახე ესეთი თითი. ეს მინდა მაინც. წავალთ და შევიძებთ. საითაკას. ო. ეს რა ღირს? კაი. მატლებს ავიღებ. ხო, აქ იყიდა? ხო. თუ მიქსი. რომელი ავიღო? რომელი ავიღო? რომელი ავიღო? მიქსი ან ეს? ეს იყოს ეს. მატლები. წავიდეთ. მათვალიერებია კიდე რეიბია თქო და ნახე დუბაის შოკოლადი. მართლა თან მართლა იაფია. ანუ რო გადავყვანთ ლარებში იაფია. ტან ტან. აი ეს რაღაცა მინდა თუ არ მინდა? ესე გამოიყურება ჩემი favorite ice cream. ეს არის შუშხუნა. აი, გიჟება. და ესა ფენა-ფენა რა. ანუ ამას რო შეჭამ, აქედან იწყება ეს ფერი. და ამებს ვაჭამდი უცებ და მერე ის იწყებოდა. უნდა დავაგემოვნო დუბაის შოკოლადი. თორემ მეშინია რომ არ დადნეს, აი სულ მზეა ხვდებით, აი და დადნება სახლამდე. და ეხლა დავაგემოვნებ. ესე ლამაზად გამოიყურება თურქული დუბაის შოკოლადი. კაი და 1 2 3. ნუ როგორია? ვაუ. არ მართლა ძალიან ლამაზია. 1 2 3. კაია. ანუ მე ეს მომწონს, იმიტომ რომ დუბაის შოკოლადში არის ძალიან ბევრი ფისტა. და მე ფისტა არც ისე მიყვარსო. ეს მართლა კაია. ძალიან ხრაშუნაა.. აი მართლა განგემრიელია 10-დან 10-ს დავუწევ. უგემრიელესია. ეს არის უძველესი კიდი, რომელზეც ახლა გადავალ. სიგნალები იმიტომ არის, რომ ქორწილი იყო, ქორწილის მანქანა გადადიოდა. უი! ჰაი! აქ მდინარეა ქვევით. ქვევით ამ მდინარე. ნარა, ვაიმე! ჰოპანა, ჰოპანა. ჰოპანა! თუ კაცე. დღე ხუთი. როგორც ხედავთ, ეხლა ვარ ბათუმის ასპრიაში, გამოვყევი მამას სავარჯიშოდ. და ეხლა მაქვს ერთი დიდი ჩელენჯი ჩემი თავისთვისაც. უნდა ავაჩქარო ძალიან და ვირგვინო. ნა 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 ვაიმე. აბა უბრალოდ. უფრო ავაჩქარო. არ გადავადები. ოი, აბა. ძირითადად გრძნობ აქ გადავფრინდები. უფრო ავაჩქაროთ. ოიმე. კიდე 15-მდე ავალ. ოიმე. რა ვიცი. აბა, რთული იქნება ჩასვლა, ხო? ძალიან. 15-მდე ავიდე. კაი. აბა, 15-მდე ავალ. всё. ჩასვლა დავაკლო. ერთი, ორი, სამი. რთულია. კაი, ერთხელაც გავირბენებ. ერთხელაც გავირბენებ. всё. უი. 13-ზე. და გული მაქვს აი აჩქარებული აი ესე, მაგე. დ დ დ დ. ეხლა უნდა ცოტა გავიზრდო, ჩავალ ქვევით და ცოტა შევწამთ. დამთავრდა ჩვენი მოგზაურობა ბათუმში, მაგრამ მაინც უნდა დავაანბოქსინგო ორი რამე. ერთნაირი კი არის ერთი და იგივე რაღაცა, მაგრამ ორია. ვერ გამოიცნობთ ჩემი აზრით და დაწერეთ, მოდით უცებ, აი ხუთ წამს მოგცემთ და დაწერეთ კომენტარებში რა შეიძლება დავანბოქსინგო ორი ერთნაირი. კაი. 1 2 3 4 5. დაწერეთ? ეხლა კიდევ ვიტყვი. 1 2 3 ლაბუბუ! ორი გაღნო. ეს ორი უმშვენიერესი ლაბუბუ ვიყიდე ბეტმენში. ბეტმენში ღირდა 15 ლარი. ანუ ძალიან იაფია ხალხო. და ანუ მართლა იქ იქიდან იმუშავებდნენ როგორი იყო ლაბუბუ და აი მართლა ნორმალური ხარისხის ლაბუბუები იყიდება ბათუმში ბეტმენში. ვინც აქ ცხოვრობთ, ანუ ჩამოდით, იცოდეთ, რომ ბეტმენში მართლა იაფასად ვიპოვით აი კარგი ხარისხის რაღაცეებს. ეხლა უნდა გავხსნა პირველს, მოდით გავხსნი ამას. და მამაჩემთან ერთად ნიძლა მქონდა ესეთი, რომ თუ ეგირებოდა 15 ლარი, იმიტომ რომ თავიდან 19 გირდა ფასდაკლება იქნებაო თუ დააკლება ფასიო და მამაჩემთან მქონდა ესეთი ნიძლა, რომ თუ 15 ლარი ეგირებოდა, მაშინ მიყიდიდა ორს. და აი ამ გამკედველმა ასევე კარტები მაჩუქა ესეთ ლაბუბუსი. ძალიან მიყვარს ეს კარტები ერთად. კაი, პირველი დავანბოქსინგებ ამას. მე ყველაზე მეტად მინდა რომ ამომივიდეს აი ეს ლუქ ლაქ თუ რაღაცა როა. ლავი. ჰოუფი ყველაზე მეტად არ მინდა, იმიტომ რომ უკვე მაქვს და ასევე ლოიატრი თუ რაღაც. კაი. ხო, კარგად გაინახე რა. რატო ღმერთო. კაი, ეხლა მთავარია კარტა არ იყოს. ეს კარტა არა, დაიცადეთ, ესე გავხსნა. აი, კარტა ამოვარდა, კარტა ამოვარდა რამე? აქ არის ხო კარტა? კაი, მაშინ და სიკრეტია, ხო სიკრეტი მოდი. 1 2 3 და ეს არის მწვანე. კაია. კაი, აი 15 ლარისთვის, ანუ მართლა კარგი ხარისხი არ არის? 15 ლარი იღირს. ეხლა მოდით დავანბოქსინგოთ მეორე. ხო, სიკრეტი რა. უნდა ეხლა არ მინდა რომ იგივე ამოვიდეს რა. 1 2 3. აუ, უიმე. მე რამდენი ხსნი, ისე უნდა გახსნას. კაი და ეს არის ვაუ! აუ, ლავი მინდოდა ძალიან თან. ხახნო, ორიგინალებს აქვს ესენი რა. სიბნელში ანათებს ესე. ესეთი ორი ლაბუბუ ამომივიდა. ესა ლავი და ეს არის სერენტლი თუ რაღაც. ძალიან მაგარია. მართლა ეხა რო ვთქვათ, რომ ეს არის 15 ლარი. ანუ ძალიან იაფია. ეხლა უნდა დაგემშვიდობოთ. მაგრამ გთხოვთ, რომ გთხოვთ, რომ დამოფოლოვეთ და დალაიქეთ ვიდეო. ბევრს ხო არ გთხოვთ. ერთი დააწექი რა და ბედნიერი ვარ. და პატარა სპოილერსაც გეტყვით. შემდეგი ქვეყანა იქნება ძალიან შორეული ქვეყანა. კაი, არავიდერჩი!.